მივესალმოთ გიორგი ცხადაძეს და გავიგოთ თუ რა თემით განაგრძობს ის ეთერს. დილამშვიდობისა გიორგი. დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა ეკა, გამარჯობა. დილამშვიდობისა, მოგესალმებით ყველას. როგორ ვარ და მშვენივრად ვარ, მინდა გითხრათ და განსაკუთრების ნახავს ჩემი ჩვენი მაყურებელი მესამე ჩართვაში როგორ ვარ ცეკვებთან. თუმცა მანამდე გეტყვით რომ ძალიან მიყვარს ცეკვები. ფეხბურთი ძუდად მესმის ძალიან ეკა შენი ხმა. ა ფეხბურთს და ფეხბურთი ძალიან მიყვარს, მაგრამ ცეკვები უფრო მიყვარს. იმიტომ რომ მე დღეს ვარ თელაში. სამეჯიბო ცეკვების სტუდიაში. კარგია. ხო და მოკლედ ნახავთ, დავათვალიერებთ, ვიცეკვებთ ერთად, ჩვენს მაყურებელთან ერთად, უყურებს ძალიან მაგარ ცეკვებს ჩვენი მაყურებელი. მეც ვცდით ჩემ შესაძლებლობებს ამ მიმართულებით, ასე რომ დაელოდეთ ჩვენს შემდეგ ჩართებს და რაც თავარია ამიდის პროგნოზი გიამბობთ, როგორი ამიდები გველოდება წინ. მე მგონი, კარგი ამიდები გვაქვს, ასე რომ დაელოდეთ ჩვენს შემდეგ ამიდის პროგნოზი. დაველოდებით ამას მომდენო საათში. ცოტა ხანი ვივარჯიშებ. აა, დაიწყო. თეძო, თეძო არ გამომაპარო, თეძო. დროებით, გიორგი. ჩვენ კი გიორგი ცხადაძესთან ერთად განვაგრძოთ, რომელიც დილდან ცეკვის შესწავლას აპირებს, თუ როგორ გამოუვა ეს ხელოვნება, მას მისგანვე გავიგებთ. დილამშვიდობისა, გიორგი. დილამშვიდობისა. მოგესალმებით, მეგობრებო, მოგესალმებით. დილამშვიდობისა და მშვიდობიან დღეს და კვირას გისურვებთ. მე შეგახსენებთ, რომ ვარ ცეკვის, ასე ვთქვათ, სამეჯლისო ცეკვებში თელას ვესტომრე, სადაც გმასპინძლობენ რატი გაჩეჩილაძე და კალინა არის ჩვენთან ერთად. დილამშვიდობისა, რატი, კიდევ ერთხელ მადლობა, რომ ჩვენთან ერთად ხართ და ჩვენთან ერთად იწყებთ დღეს. რომ ვისაუბროთ რატი თქვენთან, თქვენს სტუდიაზე, რამდენი წელია ხართ ბაზარზე და სულ უფრო და უფრო პოპულარული ხდება სამეჯლისო ცეკვები საქართველოში. კი, გეთანხმებით, უფრო პოპულარული და პოპულარული ხდება სამეჯლისო ცეკვები საქართველოში. ჩვენი სტუდია აკადემია თელა დაარსდა დაახლოებით 50 წლის წინ. დაჟე უფრო მეტი 50 წლისზე მეტი მამაჩემი იყო და მარსებელი ამ სტუდიის და დღემდე ულის და ალმაზებს ასე რომ ვთქვათ. რამდენი მოსწავლე ყავთ? მოსწავლე ერთ ჩამოგითვლით. დიპლომად მოსწავლეები არიან დაახლოებით რა ვიცი 150-ზე მეტი. მე მაგალითად აი ძალიან მომწონს და ყოველთვის მინდოდა რომ მევლო სამეჯლისო ცეკვებზე, თუმცა ვერასდროს ვერ მოხერხდა ეს რატომღაც რომ ესწავლა და დღეს აი პირდაპირ ეთერში პირობა უნდა დაგადებინოთ რომ რაღაც ყველაზე აი იას ასე ვთქვათ მასწავლით. აუცილებლად გასწავლით მაგაი იას და კიდე გეპატიჟები ჯგუფებზე მოსასვლელად, ჩვეულებრივად მე ვასწავლე მოყვარულების ჯგუფს, ამიტომ მობძანდით და დიდი სიამოვნებით გასწავლით. და ძალიან დიდ პოზიტივს მიიღებ ჩვენთან. ძალიან დიდი მადლობა. ყველაზე მნიშვნელოვანი თემა არის პოზიტივი და დადებითი ენერგიები და ემოციები, ეს უნდა გადავცეთ ჩვენ ერთმანეთს და განსაკუთრებით დილით. მე რაცაც ვეპატიჟები მე თელაში, შეგვიძლია ერთად ვიაროთ და ვიცეკოთ ლათინო ამერიკულები. დღეს მე რა მას ყოველშორის დილით ვივარჯიშეთ უკვე ამ ყველაფერს. ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაცია მინდა უთხრა ჩვენს მაყურებელს, მე მინდა გითხრათ რომ რეზი და კარინა 50-ში მოხვდით რეიტინგში, რომელიც ერთადერთი წყვილია, რომელიც მსოფლიო რეიტინგში 50-ში შეხვდით. თქვენს შესახებ და თქვენს წყვილის წარმატების შესახებ რომ ვისაუბროთ, კანია სამწუხაროდ არ საუბრობს ქართულად. თუმცა ესმის ყველაფერი. კი, რო ვისაუბროთ თქვენი წარმატების შესახებ, ადენაში იყავით, კიდე საერთაშორისო ჩემპიონატზე, საიდანაც ჩამოხვედით. ადენაში ვიყავით დაახლოებით 2 კვირის წინ, ღია მსოფლიო ჩემპიონატზე, სადაც ავიღეთ მეორე საპრიზო ადგილი, რომელიც ძალიან კარგი შედეგია, ასე რომ ვთქვა. კიდე მიღწევები, რაც მე და კარინას გვაქვს, არის რომ სამგზის საქართველოს ჩემპიონები ვართ, სამგზის საქართველოს თასის მფლობელები ვართ, სამი წელიწადია უკვე ზედიზედ და პლუს პირველი წვლილი ვართ, რომელიც ასე ვთქვათ, მსოფლიო ტოპ 50-ში შევიდა WDSF-ი ქვია ჩვენ ფედერაციას, სადაც დაახლოებით 1-3200 ათლეტი მონაწილეობს ჩვენ ქვეჯგუფში. ამიტომ 50-ში შესვლა ნაღდად კარგი შედეგია ამისთვის. საოცარი შედეგია მართლაც და მე ვამაყობ მართლა რომ თქვენთან ერთად ვარ და ვამაყობ რომ თქვენ მასწავლით პირველად და ამადგმევინებთ ფეხს ასე ვთქვათ სამეჯლისო ცეკვებში, ასე რომ თელაში ვართ ჩვენ მეგობრებო. რატი ესა რო ვისაუბროთ, რატი თქვენს ჯილდოებს აქ ძალიან ბევრი ჯილდოს ხედავთ.
Diak, ეს უმეტესად ყველაფერი აქ არის საერთაშორისო კონკურსების ჯილდოები, აი ერთი მთავარი თასი რაც გვაქვს იქ არის, ეგ თელას პრიზი ტარდება ყოველი აპრილის თვეში და მან თამაშდება თელას პრიზი, ამიტომ უკვე თელა 4 წელიწადია ზედიზე ამ პრიზს იტოვებს. მეც კიდევ ერთხელ წარმატებებს გესურვებ, ჩვენ შემდეგ ჩართვებში გავაგრძელებთ საუბარს და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ცეკვებს ვნახავთ და ჩვენც ვიცეკვებთ. ამიდის პროგნოზს აგიკითხავთ მანამდე, მეგობრებო, მადლობა. ბათუმში გეტყვით, რომ პლუს 22 გრადუსი სითბოა ნავარაუდები. ფოთში ჰაერის ტემპერატურა პლუს 23 გრადუსამდე აიწევს, სოხუმი პლუს 23, ზუგდიდი პლუს 24, ხოლო ცაგერში პლუს 21 გრადუსი სითბო. მესტიაში ჰაერის ტემპერატურა 18 გრადუს მიუახლოვდება. ოზურგეთი პლუს 24, ამბროლაური პლუს 22, ახალციხე 19, ხოლო სამტრედია 23 გრადუსი სითბო. ქუთაისში სინოპტიკოსები 25 გრადუს ვარაუდობენ, ხაშურში პლუს 20, ბორჯომში პლუს 20, ბაკურიანი პლუს 14, ხოლო გუდაური პლუს 7 გრადუსი სითბო. ცხინვალი პლუს 18, გორი პლუს 19, თელავი პლუს 19, რუსთავი პლუს 20, ხოლო თბილისში პლუს 20 გრადუსი სითბო. ეკა ვაკო, და უკვე ნასწავ იმეთებს ველოდებით შენგან მომდევნო საათში. გავაგრძელოთ თემა უკვე გიორგი ცხადაძესთან ერთად, ის სამეჯლისო ცეკვების სტუდია თელას სტუმრობს დილიდან. ოჰოჰო. მშვიდობისა, მეგობრებო, ძალიან რთულია ასეთ დადებითი ემოციების ფონზე მე რამე ვთქვა საერთოდ, იმიტომ რომ ჩვენ ვიმყოფებით თელაში, სადაც თქვენთან ერთად ვნახე მე ეს სილამაზე. ძალიან დიდი მადლობა, მეგობრებო, რომ დილას ჩვენთან ერთად იწყებს და ჩვენთან ერთად ხართ ამ დადებითი ემოციებით. ვაკო მიცვლის ადგილს, ბოდიში მოიხადოს ვაკო, არაფრით არ გაუწვი, დღეს არ დავწვი ჩემს ადგილს. ბოდიში მოიხადოს. კარგი. მოკლედ, როგორც ხედავთ, ასეთი ენერგია არის დღეს ჩვენთან. გიგი, ეხა ისეთი რესპონდენტი უნდა გაჩვენოთ, ყველას რომ ძალიან უყვარს და მე რომ განსაკუთრებით მიყვარს. გიგი,
მადლობა რომ ჩვენთან ერთად ხარ. მოკლედ ასეთი არაჩვეულებრივი სანახაობა გვაჩვენეთ. გაოცებული ვარ მე პირადად და ჩვენი წამყვანებიც გაოცებულები არიან და მაყურებელი რაც თავარი ალბათ ბედნიერია რომ ასეთი მაგარი რამე ნახა. მე მინდა შეგეკითხო ანუ თქვენ სტუდიაში თელაში ბავშვებს რომელი ასაკიდა უნდა მოვიყვანოთ რომ აი ასეთი შედეგი პროფესიონალურ დონეზე მივიღოთ ესეთი შედეგი. რა თქმა უნდა ჯობია რაც შეიძლება ადრე, მაგრამ რაც შეიძლება ადრეში გულისხმობ დაახლოებით 6 წლიდან, იმიტომ რომ მაინც ბავშვო უნდა განასხვავოს მარჯვენა, მარცხენა და უკვე აქედან შეიძლება საუბარი ამ ყველაფერზე და შეიძლება ანუ მათრო დაეუფონ ამ ცეკვებს პროფესიულად. იგი ესე იგი მე ძალიან დამაგვიანდა მე მგონი. არა, არა, გვიანი არასდროს არ არის, გვიანი არასდროს არ არის. დაუწყიათ ცეკვა, ყავს ესეთი მაგალითი სენიორების წვედი ყავს ასეთ რომ ალბათ საკმაოდ გვიან დაიწყეს ცეკვა, მაგრამ დღესდღეობით კონკურსზე გამოდიან მარიამი და შაკო, ესეთ ჩვენ საამაყო წვედია და ამიტომ გვიანი არასდროს არ არის. ყოველთვის შეგვიძლია დავიწყოთ და ვიყოთ ზუსტად იმის რომ ჯანსაღად დავიწყოთ ცეკვის შესწავლა. ზოგადად მოვითხოვთ მომდევნო საათში შენ შესრულებას. ნამდვილად მე მოვემზადები გიგი მე მოვედინი გამეცადინებო გამეცადინებო არა მთლად მასე არ გავთავხედდები ჯერჯერობით მეგობრებო მაგრამ მეორე ჯერ როცა ვესტუმრები აკაურობას აი მაშინ უკვე მაგის ნებასაც კი მივცემ ჩემს თავს მოკლედ რა მინდა რომ შეგეკითხო არ მარტო ცეკვებზე ვისაუბრებთ გვაინტერესებს მე და ალბათ ჩვენს მაყურებელსაც აინტერესებს საერთოდ როდის იწყებ დღეს და რომელ საათზე იღვიძებ ესე ადრე დგებით ხოლმე ესე ადრე ვერ დგებით სამწუხაროდ იმიტომ რომ ჩვენი დღე საერთოდ გვიან თავდება იმიტომ რომ გვიანი რეპეტიციები გვაქვს ოფიციალურად გაკეთებები კიცხაზე მთავრდება მაგრამ პირველ საათამდე წესით არავინ არ მიდის დარბაზიდან, იმიტომ რომ ვარჯიშობენ თავისთვის, ვავარჯიშებთ ჩვენც, ამიტომ დილით ესე ადრე ვერ ვიწყებთ, მაგრამ შეძლებს და გვარად დაახლოებით 11 საათიდან ვიწყებ ხოლმე. და როცა დგები ხოლმე, აი ადრე მაგალითად ჩვენ რვის ნახევარზე ვიწყებთ ეთერს. არის რამე ისეთი შენი ჯანმრთელი და ჯანსაღი ცხოვრების ფორმულა? ფორმულა ვარჯიში, სწორი კვება, რაც კარგია, როცა შემიძლია დილით ადგომა, ამ დროს ყოველთვის დღე უფრო დიდია, უფრო პოზიტიური, უფრო კარგი და ჩემი დიდი სურვილი იქნებოდა თქვენაირად დამეწყო და ყოველთვის ესე დილით და ადრე და კარგად და პოზიტიურად, მაგრამ ზოგჯერ ვერ გამომდის. მოკლედ, მე მოგიწოდებთ ყველას, რომ ვიცეკვოთ ბევრი სამეჯლისო ცეკვები, ვიმღეროთ ერთმანეთს, რაც თავარია დადებითი ენერგიები და სიყვარული მივანიჭოთ. მე აი მართლაც დადებითი ენერგიებით ავივსე დილიდან და იმედია ჩვენი მაყურებელიც ამიდის პროგნოზს კითხულობთ ხოლმე ჩვენ ყოველ დილით ჩართვაზე იმისათვის, რომ დღე შესაბამისად დაგეგმონ მით უმეტეს როცა ასეთი მშვენიერი შემოდგომა გვაქვს და კიდევ უფრო უკეთეს ამიდებს ველოდებით და წავიკითხავ ამიდის პროგნოზს და შემდეგ ჩართვაში ვწდით ჩემს შესაძლებლობებს და ვიცეკვებ თქვენთან ერთად. მოდი წავიკითხოთ ამიდის პროგნოზი და გეტყვით რომ ბათუმში +22 გრადუსი სითბოა ნავარაუდები. ფოთში ჰაერის ტემპერატურა +23 გრადუსამდე აიწევს, სოხუმი +23, ზუგდიდი +24, ცაგერი +21 გრადუსი. მესტია +18, ოზურგეთი +24, ამბროლაური +20 ორი ახალციხე +19, ხოლო სამტრედიაში +23 გრადუსი სითბო. ქუთაისში არის ტემპერატურა 25 გრადუსს მიაღწევს, ხაშური 20, ბორჯომი 20, ბაკურიანი +14, ხოლო გუდაური +7 გრადუსი სითბო. ცხინვალში არის ტემპერატურა 18 გრადუსს მიუახლოვდება, გორში +19, თელავი +19, რუსთავი +20 და ჩვენი დედაქალაქი თბილისი +20 გრადუსი სითბო. კარგი იყო ნამდვილად. როგორი იყო? ე კარგი, ხო, დასრულება მანერა, ძალიან კარგი. ზათხარ იმისთვის რომ ამდენო საათში იცეკო. დროებით გიორგი. და კაცების მიწურულს ჩვენ გადავინაცვლებთ სამეჯლისო ცეკვების სტუდია თელაში, სადაც დილას ატარებს გიორგი ცხადაძე და როგორც ვიცი, ცეცხლოვანი ცეკვი შემოგვიერთება ის. აი. ოპა. Браво, браво!
Ana, ძალიან დიდი მადლობა, გიგი, ძალიან დიდი მადლობა, მეგობრებო. აი ასე გრაციოზულად დავიწყეთ პირდაპირ ეთერი და გადაცემის დასასრულს მოახლოვდებით. მე მგონი შენ თელაში დაგიტოვებენ, გიორგი. მაქს? მე მგონი დაგიტოვებენო თელაშიო. გიგი, შენ როგორ შემაფასებ? თავარი გიგი შეფასებ. დიდი სიამოვნებით, უდიდესი სიამოვნებით დაგიტოვებ, რა თქმა უნდა. მიახწო დარწმუნებული ვარ ყველაფერს თუ დაიწყებ ცეკვას. მე ძალიან ბედნიერი ვიქნებ. მოკლედ, ყველანაირი პირობაა თელაში იმისათვის, რომ კარგ განწყობაზე და დადებითი ენერგიებით დაიმუხტოთ და დაიწყოთ დღე. მე ასე მასპინძლობენ, ეს ჩემი ასე ვთქვათ, ექსპერიმენტი იყო პირველი, რომელიც აწუჩივი მომხდარით. ძალიან კარგად გამოგივიდეთ. ძალიან. მართლა, მადლობა მიხარია. მე გადავწყვიტე, რომ აუცილებლად ვიარო ცეკვაზე. და ხშირად ვსვენია, რომ ცეკვა ერთ-ერთი ყველაზე კარგი თერაპიაა და შენ რას ფიქრობ ამასთან დაკავშირებით? მე ვფიქრობ ნამდვილად, მართალია ეს მოსაზრება, გეთანხმებით ნამდვილად და ვეთანხმები ამ მოსაზრებას. მართლაც არაჩვეულებრივი თერაპია, იმიტომ რომ დადებითად ვიმუხტებით და როდესაც საერთოდ ვარჯიშობთ, ჩვენს ტვინში გამოიყოფა ბედნიერების ჰორმონები და ამიტომ ხდებით ბედნიერები. ასე რომ არა მარტო იმისთვის არის კარგი, რომ ჯანსაღი სხეულში ჯანსაღი სული იყოს, არამედ ბედნიერები ვიქნებით. ასე რომ დაიწყეთ დღე, მეგობრებო, დადებითად და დადებითი ემოციებით. რატი? მოდი ჩვენთან ერთად. მოკლედ, რატი ეს ადამიანის არის, რომელიც დილიდან გამწურა და მავარჯიშა? რატი, მადლობა შენთან ერთად, კარინ და ჩვენთან ერთად არის. მოდი ახლა ჩვენს მაყურებლისთვის უფრო გასაგები რო იყოს და ექსპერიმენტი ჩავატაროთ. პირდაპირ ეთერში ვისწავლოთ რაიმე ცეკვა. მოდი ჯაივი ვისწავლოთ. ჯაივი ვისწავლოთ, მეგობრებო? ვისწავლოთ ჯაივი. ეკა ვაკო. მან თუ დამატებიდან აუცილებლად. თქვენ სტუდიაში შეგიძლია ცხვათა შორის. 11-ის ნახევრისთვის მანდ იქნება. აი, დავამსრულებ თუ არა ეგრე მოვდივარ თქვენ. არა, სტუდიაში ვერ მოხერხდებაო, მაგრამ როგორც კი ეთერს დავასრულებ თუ თქვენთან მოვდივართო. კარგი, მიღებულია, მე გელოდებით, აქ დაგელოდებით მაშინ და მანამდე დავიწყოთ წინასწარ ჯაივის სწავლა. მარცხენა ფეხი მოანზადე. დავაკეთეთ ეს მოძრაობა. ადი მოწვიდა. ეს მოძრაობა ვაკომიცის. წინ გვერდზე. ანუ ეს ხო არის. გვერდზე. მივადგეთ გვერდზე. ისე ვიგია. უკან წინ გვერდზე მივადგეთ გვერდზე. გვერდზე მივადგეთ გვერდზე. 1 2 3 და 4 3 და 4 1 2 3 და 4 3 და 4 1 2 ეხლა ცოტა ხტუნაობა დავამატოთ 3 და 4 1 2 3 და 4 3 და 4 1 2 3 და 4. თავარია დამოკიდებულებები 2 3 და 4 3 და 4 1 2 3 და 4 3 და 4. აბა მოდი ერთ რაღაცასაც გასწავლი უცხო და საკმაოდ რთულია, მინდა გითხრათ. მოდი აბა ესეთი რაღაც. კიკი ნაბიჯი დარტყმა ნაბიჯი. მის მეერებს კარგად გამო დარტყმა ნაბიჯი მეერებს ძალიან დიდი მადლობა. ასე დადებითად ერთი რამე უნდა ვისწავლოთ კიდე. აბა. მე და მერაბი დილით მეცადინეობდით რაღაც აი ასეთ რაღაცაზე და ეს რა არის? ლათინო ამერიკულში. ეგ არაფერი. რამე ეს ცეცხლოვანი მოძრაობა. ცეცხლოვანი მოძრაობა. შეიძლება სამბის რაღაც ნაწილები გავაკეთოთ თუ გინდა. სამბა. გავაკეთოთ სამბა. აი ეს გინდა, ხო? ხო. აბა ესეთ რაღაცა გავაკეთოთ. თეძო მიატყი. თეძო. თეძო სამოგდება, ყველაზე რთული. გიორგი. მიატყი და ნაბიჯი. თეძოს მივარტყავთ და მაგლად ნაბიჯი. ეხა მარცხენა თეძო მიატყი. მიარტყი და ნაბიჯი. აა, ეს უკვე რთულია. ოპა. მარცხენა და ნაბიჯი. 1 და ოპა, ნახერები ძალიან რთულია. რთულია, ეს უკვე რთულია. მამაზე ვიმეცადინებ და მე შემდეგში რომ ვესტუმრებით თელას, მაშინ აუცილებლად ვიცეკვებთ სამბას. კარგი, ამიდის პროგნოზი. თქვენ დილას ადრე იწყებთ ხოლმე რეზი? ხან რეზის გეძახი, ხან რატის გეძახი. მოკლედ დავიბენ იმდენად პოზიტიური და დადებით ენერგიებში და ცეკვებში ვარ. ხო, ანუ ადრე აი გიგიმ როგორც გითხრათ, ადრე ისე ძალიან ადრე არ ვიწყებთ, მაგრამ მე პირადად ჩამოვდივარ ხოლმე 11 საათისკენ სტუდიაში და მე ღამის 12-მდე, მინიმუმ ღამის 12-მდე აქ ვარ ხოლმე. ვარჯიშობ, ვასწავლი, ბავშვებს ვარჯიშებ. მე ესე მე ვარჯიშობ და მე მივიდივარ. საინტერესო, ინტერესი ბავშვებს ძალიან შრომატევადია ეს ყველაფერი. და უფრო მეტად გოგონები, ბიჭები და რა ასაკიდან ინტერესდებიან?
Ке, вакостуис чемтвисац, мерабиствисац, асе ром мобзадит та вицекот, ერთად და დავხარჯოთ დრო. Карги, амидис прогноз цавикитхავთ, მეგობრებო, და амидис прогнозის შემდეგ შეიძლება კიდევ კიბიცეკოთ раме. Рас ვიტყვით, ვიცეკვებთ კიდე раме ეს? Карги, და ცეკვით დაამთავროთ машин ეთერი. Моди цавикитхავ амидис прогноз, ბათუმში პლუს 22 градуси სიტყვიან ავარაუდები. Ფოჩი ჰაერის ტემპერატურა ასევე 23 градус მიუახლოვდება, სოხუმი პლუს 23, ზუგდიდი პლუს 24, ცაგერში პლუს 21 градуси სიტყვო. მესტიაში ჰაერის ტემპერატურა 18 градус მიაღწევს, ოზურგეთი პლუს 24, ამბროლაური 22, ახალციხე 19, სამტრედია 23 градуси. ქუთაისში ჰაერის ტემპერატურა 25 градус მიუახლოვდება, ხაშური 20, ბორჯომი 20, ბაგურიანი პლუს 14, ხოლო ბუდაუში პლუს 7 градуси სიტყვო. ცხინვალი პლუს 18, გორი პლუს 19, თელავი პლუს 19, რუსთავი პლუს 20, ხოლო თბილისში პლუს 20 градуси სიტყვა ნავარაუდები. ეკავაკო, თქვენთვის ყველაზე საყვარელი ცეკვა რომელი არის? ტანგო, ჩემთვის. ჩემთვის ყველაზე საყვარელი ცეკვა არის ხორუმი. ხორუმს ვერ იცეკვებიან ხო? კი, ძალიან მომწონს. ქართული ცეკვებიდან მე ცეკვავდი ბავშვობაში ქართულ ცეკვებს და ამიტომ ხორუმი, ყაზბეგური, თიულური, აჭარული, ჭიპონი მიყვარს ძალიან. ჭიპონს ვერ გიცეკვებიან ახლა იმაში რა ქვია, სამეჯლისო. მან აუ მაგაზიზე მეკითხები, მან ნებისმიერ ყველა ცეკვა ჩემთვის ესეთია რა, მომწონს, ძალიან მომწონს, როცა ადამიანები ცეკვავენ. ნებისმიერ. რას იცეკვებენ, მოდი პირდაპირ. მე ძალიან მომწონს. რას ვიცეკვებთ? სამბა, ბოლო სამბაზე ხოდა საუბარი და სამბას ვიცეკვებთ და ხორუმს და აჭარულს და ქართულს ვიცეკვებთ მაშინ როცა მივალთ ხალხურ ცეკვების სტუდიაში. ასე რომ დავიწყოთ, მეგობრებო. გემშვიდობებით ამ ულამაზესი ცეკვის ფონზე. ეკვის ფონზე დავასრულებ დილის გაცემას, პრინციპში ასეთი ენერგია თუ გაგყვება და ემოცია მთელი დღის მანძილზე, ნამდვილად კარგი დღე იქნება. გისურვებთ ფანტასტიკური დღე გქონდეთ. და შეგახსენებთ, რომ შეგიძლიათ მოგცეპნოთ Facebook-ზე დილა ფორმულას და მოგწეროთ კომენტარები და გაგვიზიაროთ თქვენი ინფორმაცია. 10 საათი გახდა, იმას ნიშნავს, რომ დილის გადაცემა დასრულებულია, წინ თქვენ ფორმულა ნიუსი გაუდებათ, დილის გადაცემა ხვალ დილის რუის ნახევრიდან, რა თქმა უნდა, იქნება თქვენთან ერთად. ნახვამდის. ნახვამდის.